კონსულტაციები ქართულ ოცნებაში რა საკითხებზე მსჯელობენ პარტიის ცენტრალურ ოფისში. მწვავე პოლიტიკური განცხადებები პარლამენტში პირველი პლენარული სხდომა საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ. არჩილ ტატუნაშვილის საქმე სასამართლო სხდომა მცხეთაში. Idant მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. უკვე რამდენიმე საათია პარტია ქართულ ოცნებაში შეხვედრა მიმდინარეობს, მას ბიძინაევანიშვილი, კახაკალაძე, ირაკლი კობახიძე და მამუკა მდინარაძე ესწრებიან. შეხვედრაზე იმყოფებოდა სალომე ზურაბიშვილიც. საუბარი მეორე ტურისთვის დაგეგმილ ღონისძიებებს ეხება. შორნა ხვიჩია განვრცობს თემას ახლა ღია ეთერში შორნა გისმენთ. დილიდან მიმდინარეობს ქართული ოცნების ოფისში შეხვედრა, თუმცა დღის პირველ ნახევარში ჩვენ არ გვქონდა ინფორმაცია, რომ ქართული ოცნების მიერ მხარდაჭერილი პრეზიდენტობის კანდიდატი, დამოუკიდებელი კანდიდატი სალომე ზურაბიშვილიც ესწრებოდა ამ შეხვედრას, თუმცა ცოტა ხნის წინ ჩვენ შევნიშნეთ მისი ავტომობილი მანქანების გამოსასვლელთან, მოგვიანებით ის დავინახეთ მის შვილთან და დაცვის წევრებთან ერთად ქართული ოცნების მთავარ შესასვლელთან. ჩვენ მას ვკითხეთ გეგმების შესახებ, რაზე შეთანხმდნენ, როგორ უნდა მოემზადონ მეორე ტურისთვის, თუმცა მან ჟურნალისტების კითხვებს არ უპასუხა და თქვა მხოლოდ ის, რომ არ აპირებს საკუთარ გეგმებზე ქუჩაში საუბარს. არა, ეხლა მივდივარ ჩემი შვილთან. დავინახეთ, რომ გამოგზავნეთ ქართული ოცნების ოფისიდან მანქანა. თუ რაც ყველაფერს ვესწრებ, მოიცადე არ ვერ გავჩერდები ახლა. მეჩქარება. მიზეზი რომ პირველივე ტურში ვერ მოიპოვო. გამარჯობა, თქვენ დარწმუნებული. გამარჯვება მეორე ტურში. რატომ უნდა გითხრათ ქუჩაში ჩემ გეგმების შესახებ? იმიტომ რომ თქვენ მეორე ტურში აპირებთ იყაროთ კენჭი, ყველა საინტერესოს თქვენი გეგმები და სტრატეგია. დავალაგებ და გეტყვით. ჩემმა მომრჩეველთან მექნება პირდაპირი ჩემი ახსნები. ქართულ ოცნებაში დილიდან მიმდინარე შეხვედრას აესწრებიან ბიძინაევანიშვილი, კახაკალაძე, რომელმაც ცოტა ხნით დატოვა შეხვედრა იმის გამო, რომ თბილისის მთავრობის სხდომა ჩაეტარებინა, თუმცა დაბრუნდა ამ შეხვედრაზე პარლამენტის თავმჯდომარე, მამუკა მდინარაძე, ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარე პარლამენტში და როგორც აღმოჩნდა პრეზიდენტობის კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი მოკლე კომენტარი მედიასთან ამ მიმდინარე შეხვედრის შესახებ გააკეთა საკრებულოში ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარემ ბექადავითურიანმა, რომელმაც აღნიშნა, რომ პრობლემების და გამოწვევების შესახებ საუბრობდნენ და სახავენ პოლიცსაბჭოს წევრები იმ გეგმებს, რომლის მიხედვითაც უნდა მოემზადონ მეორე ტურისთვის. პარტიის ოფისში მიმდინარეობს შეხვედრა, ესწრება თავმჯდომარე, ესწრებიან პოლიცსაბჭოს წევრები, მიმდინარეობს მსჯელობა მეორე ტურთან დაკავშირებით, მიმდინარეობს მსჯელობა იმ პირველი რანგის პრობლემებზე, რომელიც გადასაწყვეტია, ჩვენ მივიღეთ მოსახლეობისგან გზავნილი, რომელსაც სჭირდება შესაბამისი პასუხი და რეაგირება და მიდის დაგეგმვა იმ ნაბიჯების, რომლითაც უნდა უპასუხოთ ამ გამოწვევებს. აწუთებშიც მიმდინარეობს ქართული ოცნების ოფისში შეხვედრა და ჩვენ ვარაუდობთ, რომ დასრულების შემდეგ პოლიცსაბჭოს ერთ-ერთი წევრი მედიასთან გააკეთებს განცხადებას, რაზე შეთანხმდნენ. მადლობ ჩორენა, ეს შორენა ხვიჩია იყო. არჩევნების დასრულების შემდეგ პირველი პლენარული სხდომა პარლამენტში მწვავე პოლიტიკური განცხადებებით დაიწყო. მთავარი თემები არჩევნების შედეგები და მის შემდგომ განვითარებული მოვლენები ამ სხდომათა დარბაზში დღეს მუდმივად ისმოდა ურთიერთბრალდებები. დეტალებით სალომე ქოქიაშვილი ჩაგვერთვება ქუთაისიდან. სალომე, გისმენთ. დიახ, როგორც ვარაუდობდით, საკმაოდ დაძაბული და მწვავე აღმოჩნდა საკანონმდებლო ორგანოში პირველი დღე არჩევნების შემდგომ, საკმაოდ მწვავე იყო დებატები და ჩვენ მუდმივად პოლიტიკური დებატების განმავლობაში ვისმენდით გადაძახილებს დარბაზში, შეკამათებას და ასე შემდეგ. მაგალითად, ევროპული საქართველოს წარმომადგენელი გიგა ბოკერიას ობდა გამორთული მიკროფონიდან ეკეთებდა კომენტარები უმრავლესობის წარმომადგენელთა გამოსვლებზე, თავად უმრავლესობის წარმომადგენლები, მათ შორის და პლუს ამას პატრიოტთა ალიანსის წარმომადგენლებიც, ისინი კი ოპოზიციის წარმომადგენლებს ეძახდნენ მოღალატეებს. მოკლედ, საკმაოდ მწვავე და დაძაბული კამათი იყო დღის განმავლობაში, განსაკუთრებით პოლიტიკური დებატების განმავლობაში საკანონმდებლო ორგანოში სხდომათა დარბაზში. რაც შეეხება თავად ამ დებატების შინაარსს, ბუნებრივია ისმოდა ურთიერთბრალდებები ორივე მხრიდან, ცალ-ცალკე, როგორც ოპოზიციის წარმომადგენლები, ისე საპარლამენტო უმრავლესობის წევრები, საკუთარ გამოსვლებში ახმაურებდნენ იმას, რომ დაიყვნენ დარწმუნებულნი
მიუწვდომელნი იმაში, რომ მეორე ტურში გაიმარჯვებს კონკრეტულად მათ მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი. გარდა ამისა, დღეს საუბარი ამ პოლიტიკური დებატების განმავლობაში შეეხო ახალქალაქში განვითარებულ მოვლენებსაც, იქ მომხდარ ინციდენტს, რომელსაც ოპოზიცია უწოდებს ხელისუფლების მიერ მართულს, სახელისუფლებო ძალების მიერ მართულს, ხოლო მმართველი გუნდის წარმომადგენლები ოპოზიციის წევრებს ამ გამოსვლებისას პასუხობდნენ იმას, რომ ეს ინციდენტი იყო პროვოცირებული სწორედ მათი შტაბის წარმომადგენლების მიერ. ამ ხელა რაოდენობის დეზინფორმაცია, რაც მოვისმინეთ, მე არ გამიგია. ადამიანები პირდაპირ გვპირდებიან, არც მეტი, არც ნაკლები სამოქალაქო დაპირისპირებას, დაანგრევას ყველაფრის და ამ ნანგრევებზე იმ ხელისუფლების აშენებას, რომელიც თვითონ აწყობთ. და გეუბნებიან, რომ შენო ამას შენი უმრავლესობის წევრები თქვენ თვითონ ამას გადაგებთ. არ დაუშვებთ რუსული მენტალიტეტის ჩინოვნიკის მატრიოშკას გაპრეზიდენტებას, რომლის შიგნით ზის სააკაშვილი, იმის შიგნით ზის მერაბიშვილი და სხვა მატრიოშკებში სხედან სხვადასხვა დამნაშავეების, სხვადასხვა კალიბრის. როდესაც თქვენ ებრძოდით ავტორიტარიზმს, ჩამოყალიბდით ზუსტად ისეთივე ავტორიტარულ მართლძალად, როგორიც არ მოგწონდათ წინა 9 წლის განმავლობაში. წააგეთ, იმიტომ რომ გახდით ერთი ადამიანის კაპრიზებზე მოსიარულე ძალა, რომელმაც ისე გადაწყვიტა, ვინ შეერჩია კანდიდატად საპრეზიდენტო არჩევნებში, რომ არც კი გკითხათ, რომელმაც ისე გადაწყვიტა, მოეხსნა პრემიერ-მინისტრები, რომ არც კი გკითხათ და რომელიც ხვალდაზე დადგება და ისე მოგისვით აქედან უმრავლესობას, რომ არც კი გკითხავთ. და ამას უთხრა ქართულმა ხალხმა უარი. თურმე მთავრობის მარცხი არჩევნებში ნიშნავს სამოქალაქო ომის დაწყებას. ანუ თქვენ აპირებთ სამოქალაქო ომის დაწყებას, თუ ხალხი უარს გეტყვით. ამას ნიშნავდა ეს თქვენი კოლეგის განცხადება. დღეს წინა ხელისუფლების შეფასების არჩევნები კი არ მიმდინარეობს. 2012 წელი კი აღარ არის. მაშინ აფასებდნენ იმ ხელისუფლებას, როცა იყო. დღეს არის თქვენი მოღვაწეობის შეფასების არჩევნები და იმიტომ წააგეთ არჩევნები. თქვენ კანდიდატი დააყენეთ, რომელიც დღეს ეთნიკური წმენდის და ოკუპაციის შემდეგ ამდენი წლის მერე ამტკიცებს კვლავ, რომ საქართველოს დაიწყო ომიო, სააკაშვილმაო და ავიწყდება, რომ სააკაშვილი პრეზიდენტი იყო საქართველოსი. არა, მე დავიწყე ომი. ომი დაიწყო რუსეთმა, მაგრამ სააკაშვილის ხელით. დამის დამალვა გინდა თქვენ, მაგრამ არ გამოგივათ ეს. და გეკითხებით, რატომ გაუგრძელა მანდატი რუსებს 25 ივლისს? და 8-ში ცეცხლი გახდა მცინარე მოსახლეობაზე, საკუთარ მოსახლეობაზე. გეკითხებით და რატო თქვენ ამას არ იძახით? ოცნებას მოგმართავთ. გონიათ მართლა რომ მეორე ტურს გაიმარჯვებთ? ეხლა არის დრო, შეგროვდეს მთელი ეროვნული ძალები და გადავწყვიტოთ რა გავაკეთოთ. თუ არ შეიკრიბა მთელი ეროვნული ძალები, იცოდეთ რომ საქართველოს დაქცეულია. 6 წლის განმავლობაში თქვენ დაანგრიეთ იმ 9 წელიწადში ნაშენები. 6 წლის განმავლობაში თქვენ შექმნით უსამართლო, ძალადობრივი, სისხლიანი, სიღარიბის მომტანი რეჟიმი. შეეგუეთ დამარცხებას. მოემზადეთ ოპოზიციაში გადასასვლელად. ნაციონალურ მოძრაობასაც აქ ბატონო მასას მინდა შევახსენო ის კრემლში გაგზავნილი წერილები, სადაც ომიდან ერთ თვეში კონცერტების ჩატარებას ითხოვდით. თქვენ რაღაცზე ლაპარაკობთ საერთოდ და რა სამშობლოზე გველაპარაკებით. პრემიერ-მინისტრების ცვლაზე რო საუბრობთ, ბატონო სერგი, თქვენ გაგიკვირდათ პრემიერების ცვლა, ორჯერ მეტი პრემიერები ყავდათ გამოცვლილი, როდესაც იყავით ხელისუფლებაში და 9 წელზე საუბარი გაგიკვირდათ, როცა მოხვედით ხელისუფლებაში, წინა მთავრობის მიმართ შურიზიებაზე დაწყობილი მთელი კომუნიკაცია. ქალბატონმა სალომე ზურაბიშვილმა არაერთხელ დაგამარცხათ მაშინ, როდესაც გამხილად თუ რა ძალას წარმოადგენდით, წავიდა ოპოზიციაში. ეს ქალი არის მებრძოლი, არის პრინციპული და სამართლიანი ადამიანი, რომელიც რა თქმა უნდა არ დაგითმობთ არც ერთი წუთით, რომ საქართველოს დააბრუნოთ აი იმ დროში, რა დროსაც ალბედითად მართავდით ქვეყანას. ჩვენ გავიმარჯვებთ დამაჯერებლად და ქალბატონი სალომე გახდება საქართველოს პრეზიდენტი. დღეს მთელი ამ პოლიტიკური განცხადებების განმავლობაში ჩვენ როგორც ერთი ისე მეორე ძალისგან ვისმენდით ასე ვთქვათ დარწმუნებულ პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ მეორე ტურში სწორედ მათი მხარდაჭერელი ან მათ მიერ წარდგენილი კანდიდატი იქნება გამარჯვებული, თუმცა ბუნებრივია ეს არის პოლიტიკური შეფასებები, თუმცა საბოლოო ჯამში ალბათ მაინც ყველაფერს გადაწყვეტს ამორჩეველი, რომელიც მეორე ტურის დროს მივა საარჩევნო უბნებზე და საკუთარ არჩევანს დააფიქსირებს.
მადლობთ სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა პარლამენტში გაკეთებული განცხადებების შესახებ. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილის ნათია მეზრიშვილის ინფორმაციით ახალქალაქის ინციდენტის დროს დაზარალებულები გამოძიებასთან არ თანამშრომლობენ და გამომძიებელთა მიერ მითითებულ დროს არ ცხადდებენ. როგორც ჟურნალისტებს მეზრიშვილმა განუცხადა, ძალადობა მისი მხრიდანაც არ უნდა იყოს განხორციელებული, ბუნებრივია მიუღებელია. მისივე თქმით, ასევე მიუღებელია საგამოძიებო ორგანოს მიმართ ულტიმატუმის ენით საუბარი. მინისტრის მოადგილის განცხადებით საქმეზე გამოძიება 239 მუხრით მიმდინარეობს, რაც ხულიგნობას გულისხმობს. დღეს მე მოვისმინე რამოდენიმე განცხადება ამ საქმესთან დაკავშირებით, ულტიმატუმებით საუბარი საგამოძიებო ორგანოსთან და რაღაცა ვადების დაწესება, რომ თუ თქვა 24 საათში და 48 საათში არ იქნება ეს საქმე გამოძიებული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. გამოძიებას აქვს თავისი პროცედურები. იმისთვის, რომ სისხლის სამართლებრივ პასუხისგებაში კონკრეტული პირები მიეცნენ, ამისთვის საჭიროა საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება. ამ საგამოძიებო მოქმედებებს ჭირდება დრო და გაწერილია შესაბამისი პროცედურები, რომელთა დაცვითაც ეს ყველაფერი უნდა ჩავატაროთ. მიუღებელია ასეთი განცხადებები იმ პირობებში, როდესაც დაზარალებულები არ თანამშრომლობენ. არ თანამშრომლობენ, არ ცხადდებიან გამომძიებელთა მიერ მითითებულ დროს, თუმცა მიუხედავად ამისა დავიცდით, ჩვენ როცა სურვილი ექნებათ მობრძანდებიან, გამოვკითხავთ და შესაბამის გადაწყვეტილებას მივიღებთ. ოპოზიციური გაერთიანება ძალა ერთობაშია საპარლამენტო უმრავლესობის წევრის ენზელ მკოიანისთვის უფლებამოსილების შეწყვეტას ითხოვს. ამის შესახებ გიორგი ვაშაძემ განაცხადა. მისი თქმით, ახალქალაქში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით დროებითი საგამოძიებო კომისია უნდა შეიქმნას. ვაშაძის განცხადებით პროკურატურამ მკოიანის წინააღმდეგ საქმე უნდა აღძრას. რაც შეეხება პლაკატების ჩამოხევის ფაქტს, გიორგი ვაშაძე აცხადებს, რომ ეს მათთვისაც მიუღებელია და ოლქის წარმომადგენლებს შესაბამისი გაფრთხილება უკვე მისცეს. დღესვე გიორგი ვაშაძემ არჩევნებთან დაკავშირებით სპეციალური საგამოძიებო ჯგუფის შექმნაც დაანონსა. მინდა მოუწოდო დამოუკიდებელ ექსპერტ კრიმინალისტებს, გამომძიებლებს, ადვოკატებს, მობრძანდით ჩვენს ოფისში, რომ თქვენი მონაცემები ჩავიწეროთ, როგორც ჩანს, ჩვენ მოგვიწევს ხოლმე, ჩვენ თვითონ ჩავატაროთ საგამოძიებო მოქმედებები მომავალში ქართული ოცნების მხრიდან ჩადენილ დანაშაულთან დაკავშირებით. პარლამენტის წევრი ენზელ მკოიანი აცხადებს, რომ გიორგი ვაშაძე მას ტელეფონით ემუქრებოდა. მკოიანის თქმით, ვაშაძემ უთხრა, რომ უმჯობესი იქნება თუ მას იმუნიტეტს მოუხსნიან, წინააღმდეგ შემთხვევაში კი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მისთვის უარესი იქნება. დეპუტატი ვარაუდობს, რომ ოპოზიცია პროვოკაციებს არჩევნებზე დაფიქსირებული შედეგების გამო აწყობს. უნდათ ჯავახეთში დესტაბილიზაციის მოწყობა დამემუქრა. ამბობს თითქოს პირადად ვმონაწილეობდი თემაში, არა და ყველა მიცის, რომ ასე არ არის. ყველა ახალგაზრდას ვთხოვდი, რომ პროვოკაციას არ წამოეგონ. ამის არაერთი მოწმე არსებობს. იქ პირდაპირ ამბობდნენ, რომ ვინც ხმამისცა 48-ს მაგათი დედაც. არსებობს ამის ჩანაწერები. ამის გამო მოხდა ყველაფერი. ამბობს, რომ შენთვის უკეთესი იქნება თუ იმუნიტეტს მოგიხსნიან, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში მოვალთ ხელისუფლებაში და უარესი იქნება შენთვისო. ნინო წმინდის და ახალქალაქის მაჟორიტარ ენზელ მკოიანის ძმა მარტინ მკოიანი აბცელებს სათვალთვალო კამერებით გადაღებულ ვიდეო მასალას, სადაც მისი თქმით ჩანს, როგორ ხევენ და აზიანებენ მკოიანის ოჯახის კუთვნილ ბენზინ გასამართ სადგურზე გაერთიანებული ოპოზიციის წარმომადგენლები სალომე ზურაბიშვილის სააგიტაციო მასალას. ახალქალაქის მუნიციპალიტეტში გამთავრებულ მოვლენებთან დაკავშირებით განცხადება გაავრცელა ასევე ნინო წმინდის და ახალქალაქის მაჟორიტარმა ენზელ მკოიანმა. პარლამენტის წევრის თქმით, ინციდენტი, რომელიც ახალქალაქში მოხდა ნაციონალური მოძრაობის და გრიგოლ ვაშაძის შტაბის წევრების მიერ ორგანიზებული და მართული პროვოკაცია იყო. როგორც მკოიანი ამბობს, აღნიშნული ფაქტი დასტურდება ვიდეო მასალითაც. ახალქალაქის მუნიციპალიტეტში მომხდარ ინციდენტში ოპოზიცია ქართული ოცნების მხარდამჭერებს ადანაშაულებს ინციდენტის დროს მოძრაობის ძალა ერთობაში 4 აქტივისტი საავადმყოფოში მოხვდა. გაერთიანებული ოპოზიციის შტაბთან მომხდარ ფაქტს სამართალდამცველები იძიებენ. მე შემიძლია ვთქვა, რომ მერერა რო პლაკატები ჩამოხეს, ჩვენსა და მათ შორის განსხვავება ეგ არის, ჩვენ არაერთი ფაქტი დავაფიქსირეთ ესეც საქართველოს მასშტაბით და ყოველთვის პატრულს ვიძახებთ და სამართლებრივ მოქმედებას ვითხოვთ, მათ ეს საბაბად გამოიყენეს, რომ ორგანიზებულ დანაშაულებრივი ჯგუფი ენზელ მკოიანის ხელმძღვანელობით თავს დასხმობდა ჩვენი შტაბის წევრებს. დანაშაულია, როცა დეპუტატი თავს იმართლებს იმით, ამხელა დანაშაულის ჩადენაში თავს იმართლებს, რომ ორი პლაკატი ჩამოხიეს და ამიტომ შევქმნი ორგანიზებულ დანაშაულებრივი ჯგუფი. საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო 2018 წლის საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. მასში აღნიშნულია, რომ საელჩო იზიარებს ეუთოს სადამკვირვებლო მისიის წინასწარ დასკვნას, რომ 22 ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნები კონკურენტულ გარემოში ჩატარდა და პროფესიულ დონეზე იყო ადმინისტრირებული, რამაც ამ მომრჩეველს მისცა შესაძლებლობა გაეკეთებინა თავისუფალი არჩევანი. განცხადებაში ასევე წერია, ჩვენ ვიზიარებთ საერთაშორისო და ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციების შეშფოთებას საარჩევნო პროცესებში არსებული ხარვეზების შესახებ, როგორიცაა შეუსაბამო ხერხებით ამ მომრჩეველს
მომხრეთა მობილიზება და ადმინისტრაციული რესურსის არასათანადო გამოყენება. ხაზგასმით აღნიშნავთ მეორე ტურში ამ ხარვეზების გამოსწორების მნიშვნელობას. შეერთებული შტატები განაგრძობს საარჩევნო გარემოს ყურადღებით დაკვირვებას. მნიშვნელოვანია, რომ საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტური ჩატარდეს საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისად, რომელიც საშუალებას მისცემს ყველა მოქალაქეს თავისუფლად გამოხატოს საკუთარი ნება საარჩევნო ყუთთან აღნიშნულია ამერიკის საელჩოს განცხადებაში. აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ აჭარაში საპრეზიდენტო არჩევნების შედეგები შეაჯამა. თორნიკა რიჟვაძის განცხადებით არჩევნებმა ჩაიარა დემოკრატიულ გარემოში, დარღვევების გარეშე და ეს საერთაშორისო ორგანიზაციებმაც ასე შეაფასეს. მისივე თქმით, არის რიგი საკითხები, რაზეც დაგვიანდა რეაგირება, დაგროვდა გარკვეული პრობლემები, ასევე პირველ ტურში ვერ მოხდა მობილიზება იმ მხარდამჭერების, რომლებიც ქართულ ოცნებას ყავს. თუმცა აჭარის თავმჯდომარის განცხადებით, მეორე ტურისთვის უკვე შეძლებენ მაქსიმალურ მობილიზაციას და კომუნიკაციის ხარჯზე შედეგის მიღწევას. შესრულება 9 თვის მონაცემებით კვარტალი იყო. ჩვენ პირველ ტურში ვერ შევძელით მობილიზება იმ ხარდამჭერების, რომლებიც ქართულ ოცნებას ყავს და უკვე ჩვენ მეორე ტურისთვის შევძლებთ მაქსიმალური მობილიზაციის, მაქსიმალური კომუნიკაციის ხარჯზე იმ შედეგის მიღწევას, რომელიც არა მარტო ქართული ოცნებისთვის არის მნიშვნელოვანი, არამედ ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. მე ამიტომა იქნება ვთქვათ, რომ არსებობს თავრობა ხელისუფლება, რომელიც 6 წელია ხელისუფლებაშია და შეცდომა არ დაუშვია. თუმცა მე ვფიქრობ, რომ არჩევანზე როცა მიდგება საქმე, ჩვენი შეცდომები იმ სხვა არჩევანთან მიმართებაში, რომელიც ჩვენს მოქალაქეებს შესთავაზეს, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი შეცდომები ნაკლებად არის, ნაკლებად აწუხებს მოსახლეობას. ხმაური იყო დღეს ფოთის საკრებულოში ნაციონალური მოძრაობის წევრმა ხელისუფლება ამ მომრჩეველზე განხორციელებულ ზეწოლაში დაადანაშაულა. ოპოზიციის განცხადებით არჩევნების პროცესში და მას შემდეგაც საკრებულოს დეპუტატები მოსახლეობაზე ზეწოლას ახდენენ, მხარდაჭერას თხოვენ, წინააღმდეგ შემთხვევაში კი სამსახურიდან გათავისუფლებით ემუქრებიან. საკრებულოს უმრავლესობის წევრები ბრალდებებს უარყოფენ და აცხადებენ, რომ აგიტაცია მათ კანონით არ ეკრძალებათ. მთელი არჩევნების პროცესი გაყალბებით მიმდინარეობდა. ქართველმა ხალხმა მაინც აჯობა ამ ცრუ ოლიგარქიულ ფეოდალურ მართლობას და სათანადო ხმა მისცა იმას, ვინც საქართველოს წაიყვანს წინ. არ ჩერდებიან, საქმეც იმაშია, რომ აგრძელებენ ამ სიბინძურებს, მიდიან ხალხთან და ელაპარაკებიან, აი თქვენ სამსახურიდან განთავისუფლდებით. აი ასეთი დაბრალებებით ხალხი ყავდათ ციხეში. ისეთი დაბრალებებით, რომლითაც ფაქტიურად არაფერი უბრალოდ სურათი გადაუღეს ადამიანს, რომელსაც აქვს სრული უფლება, რომ აგიტაცია გასწიოს. ჩვენ გვაქვს მეორე ტური და ყველას მოუწოდებ იმ ადამიანებს, ვინც საქართველოს მომავალს უყურებს, ნიკოლაძის ქალაქში ვინც ცხოვრობს, რომ გააკეთოს სწორი არჩევანი. Deutsche Welles რუსულენოვანი სამსახური საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატთან სალომე ზურაბიშვილთან ინტერვიუს აქვეყნებს. კითხვაზე აკონტროლებს თუ არა მას ბიძინა ივანიშვილი, ზურაბიშვილი ამბობს, რომ ყოველთვის დამოუკიდებელი იყო. სალომე ზურაბიშვილი მიიჩნევს, რომ მიხეილ სააკაშვილის წასვლის შემდეგ საქართველო უფრო მეტად დემოკრატიული გახდა. კითხვაზე ფიქრობს თუ არა, რომ შეუძლია რამის შესვლა ოკუპირებულ ტერიტორიებთან და რუსეთთან დაკავშირებით, საქართველოს პრეზიდენტობის კანდიდატი აღნიშნავს, რომ სამხრივად ქართულ-რუსული ურთიერთობების შეცვლა შეუძლებელია. ქართული ენის სონის და ფრანგული აქცენტის გამო კრიტიკის შესახებ კითხვაზე პასუხის გაცემისას სალომე ზურაბიშვილმა აღნიშნა, რომ საქართველოში უკვე 16 წელია ცხოვრობს, მის მიმართ ქართული ენის გამო კრიტიკა კი 2 თვის წინ დაიწყო. ზურაბიშვილმა აღნიშნულ თემაზე საუბრისას ლატვიის ყოფილი პრეზიდენტის ვაირა ვიკე-ფრაიბერგას მაგალითი მოიყვანა. ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს შუმაკულმა მშობლებმა საგანგებო ბრიფინგი გამართეს. მათი თქმით, ერთიანდებიან და ქმნიან საგანგებო შტაბს იმისთვის, რომ მიხეილ სააკაშვილის რეჟიმი არ დაბრუნდეს. მუტარო ბაქიძის დედა მოუწოდებს მოსახლეობას ქართული ოცნების მიმართ არსებული სამართლიანი წყენა გვერდზე გადადონ, მივიდნენ არჩევნებზე და კიდევ ერთხელ დაამარცხონ ნაციონალური მოძრაობა. პრესკონფერენციაზე განცხადება გააკეთეს ვაზაგაშვილის და სულხან მოლაშვილის ოჯახის წევრებმაც. მათი თქმით, ყოფილი ხელისუფლების მმართველობაში დაბრუნება სამოქალაქო დაპირისპირების მომტანი იქნება. 2012 წელს მოვიტანეთ ჩვენი დიდი ბრძოლით, სისხლით მე ვიტყოდი, ბრძოლით 2012 წლის გამარჯვება. და დღეს ჩვენ დგევართ უკვე რეალურად იმ საშიშროების წინაშე, რომ ჩვენს ქვეყანაში ბრუნდებიან ჯალათები. სწორედ თქვენ მინდა მოგმართოთ, ჩემო თანამებრძოლებო, მართლაც რამდენი ვიბრძოლეთ ერთად, გავიხსენოთ ის უბედურება, რაც გვჭირდა. შემოგხედეთ ჩვენ და გაიხსენეთ ჩვენი ტრაგედიები. რამეს გეტყვით, რომ უცბად წარმოვიდგინე ესეთი ამბავი.
დაინიშნა პრეზიდენტად აირჩიეს ვაშაძე, რომელიც ავანსად ამობს, რომ ჩამოთვალა გვარები, მე აღარ ჩამოთვლა ამას გავანთავისუფლებო და მე წარმოვიდგინე ესეთი ამბავი, დედა გადამეცვალა, მამა, ძმა, მეუღლე, მაგრამ ჩემმა შვილმა უცბად, აი წარმოიდგინეთ, რომ მისი განთავისუფლებული ხალხი ქორწილში შემხდა. მე თამაზ მოლაშვილს შვილიდან მამას ეს შეხვედრა როგორ დამთავრდება? ეს მუქარა არ არის ხალხო. იმ დროს, როდესაც გაგიჟებული ხარ შვილის სიკვდილით, იქ მერე ვინ რას მოიმოქმედებს? ეს ნუ რავი, ნუ დაგეგმავს წინასწარ, რომ ასე იქნება და ისე იქნებაო. კიდევ ვიძახი მე, რანაირად უნდა შევხედო მე მას იმ განთავისუფლებულ პიროვნებას. არ დავუშვათ, რომ ნაციონალები მოპრობდნენ. ვაშაძე მოდის იმ დევიზით, რომ გაანთავისუფლოს მკვლელები. მათ შორის არის ჩემი ძმისშვილის მკვლელი საათზე. როგორ შეიძლება, რა თქმა უნდა, ალბათ იქ არ დაუსახელებია, მაგრამ სოსანაშვილსაც გაანთავისუფლებს, რომელმაც დაიქირავეს და ასეთი სასტიკი მკვლელობა ჩაიდინა. პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის წევრები საკანონმდებლო ორგანოდან კანაფის წარმოებასთან დაკავშირებით მომზადებული კანონპროექტის გაწევას ითხოვენ. კომიტეტის თავმჯდომარემ აღნიშნული საკითხი ბიუროს დღევანდელ სხდომაზე დააყენა. კომიტეტის წევრები აცხადებენ, რომ მოსახლეობის დიდი ნაწილი კანაფის წარმოების წინააღმდეგია და მათი განწყობა საპრეზიდენტო არჩევნებზეც გამოიხადა. დეპუტატების მოთხოვნის საპასუხოდ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ყურადღებას პროცედურულ საკითხებზე ამახვილებს. ნათია მეზრიშვილი აცხადებს, რომ თუ მთავრობა კანონპროექტის უკან გაწევის გადაწყვეტილებას მიიღებს, ინიციატივა გაწეული იქნება. ამ დროისთვის მმართველი გუნდის გადაწყვეტილებით კანონპროექტის განხილვის პროცედურა შეჩერებულია. გაწევა ნიშნავს იმას, რომ არ დაუბრუნდებიან მის განხილვას. ერთადერთი, ასე ვთქვათ, პრეროგატივა კანონის უკან გატანისა აქვს მხოლოდ მთავრობას. მთავრობას დღეს ეს არ უნდა მიუხედავად უკიდურესად არა პოპულარული რეაქციისა საზოგადოების მხრიდან. ეს იმას ნიშნავს, რომ არჩევნების შემდეგ ესენი აპირებენ ამ კანონის გათხოვებას. ეს არ იყო ვთქვათ პლანტაციების გაშენება, როგორც ჩვენო ოპონენტებმა გაავრცელეს, აქ იყო მხოლოდ სამედიცინო და კოსმეტიკური პროდუქციის დამზადებისათვის, მაგრამ მე ვფიქრობ, რადგან საზოგადოებისათვის ეს ნაწილიც მიუღებელია, მე დღეს მხარს დავუჭერ, რომ სწრაფად იქნას გაწეული ეს კანონპროექტი, რომ საზოგადოებას არ გქონდეს მღელვარების არც ერთი საფუძველი. მაინც ალბათ აუცილებელია და სწორია უფრო დღეს დამდგარი არჩევნების შედეგების მიხედვით გავიწვიოთ აღნიშნული კანონპროექტი, იმიტომ რომ საზოგადოებამ ვერ მიიღო შესაბამისი განმარტებები. პოლიტიკური პოზიცია დაფიქსირდა 4 დეპუტატის, რომელიც მე გავაჭრევ ბიუროზე. ჩათვალეთ, რომ ეს იყო მთელი ინფორმაცია. დანარჩენი თით და გამოწვეული თემებია. საუბარია 4 დეპუტატზე, რომლებმაც გუშინ ეს ინიციატივა წარმოადგენს გაწევის შესახებ, მაგრამ გაწევას აქვს თავისი პროცედურები და ეს პროცედურები კარგად იციან დეპუტატებმაც და კარგად იციან მთავრობის წევრებმაც. კანონპროექტის ავტორი არის საქართველოს მთავრობა. მთავრობა თუ მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ ეს კანონპროექტი იქნეს გაწეული, იქნება გაწეული, მაგრამ ამ ეტაპზე ამ კანონპროექტის განხილვის საკითხი დღის წესრიგში საერთოდ არ დგას. ამიტომ ეს რაღაცაში ფოთვები ამ საკითხთან დაკავშირებით არის სრულიად უადგილო. მცხეთის რაიონულ სასამართლოში არჩილ ტატუნაშვილის თავისუფლების უკანონო აღკვეთის და წამების საქმეზე 5 პირი დაიკითხა მათ ჩვენება დახურულ სხდომაზე მისცეს. პროცესის დახურვის შუამდგომლობით მოსამართლეს ბრალდების მხარე მიმართა. როგორც სხდომის დასრულების შემდეგ პროკურორმა განმარტა შუამდგომლობის მიზეზი მოწმეების უსაფრთხოება. მისი განცხადებით არსებობს შესაძლებლობა, რომ მათი ჩვენებების გასაჯაროების შემთხვევაში მოწმეების და მათი ახლობლების სიცოცხლეს და ჯანმრთელობას საფრთხე შეექმნეს, რადგან ისინი პერიოდულად შედიან ოკუპირებულ ახალგორში. პროკურორის ინფორმაციით მოწმეებმა ისაუბრეს როგორც ბრალდებულების შესახებ, ისე იმის თაობაზე თუ როგორ მოხდა არჩილ ტატუნაშვილის და მასთან ერთად ყოფი პირების ოკუპირებულ ტერიტორიაზე დაკავება. მათ ისაუბრეს როგორც ბრალდებულების შესახებ, ასევე იმის თაობაზე თუ როგორ მოხდა არჩილ ტატუნაშვილის და მასთან ერთად ყოფი 5 პირის ოკუპირებულ ტერიტორიაზე, სოფელ მოსაბრუნში დაკავება, შემდგომ ცხინვალის ტერიტორიაზე გადაყვანა და წამება გაგებული აქვთ უბრალოდ ინფორმაციული კუთხით.
თბილისის საქალაქო სასამართლოში ზაზა სარალიძის და მალხაზ მაჩალიკაშვილის ადმინისტრაციული საჩივრის განხილვა გადაიდო. პროცესის გადადების შუამდგომლობა სხდომაზე შინაგან საქმე და სამინისტრომ დააყენა, ვინაიდან სამინისტროს წარმომადგენლების განმარტებით შესაბამისი დოკუმენტაციის მომზადება ვერ მოესწრო. შინაგან საქმე და სამინისტროს დოკუმენტაციის წარსადგენასაც კარვების გაშლის დაუშვებლობა იქნება დასაბუთებული ვადა 15 ნოემბრამდე განესაზღვრა. მანამდე ზაზა სარალიძემ მოსამართლეს მიმართა და იმედი გამოთქვა, რომ კარვის გაშლის უფლება მიეცემა. შინაგან საქმე და სამინისტროს და საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის წინააღმდეგ სარალიძემ და მაჩალიკაშვილმა შეიტანეს სარჩელი. ისინი პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე კარვის განთავსების შესაძლებლობის შეზღუდვას ასაჩივრებენ. ლეიბორისტული პარტია ხელისუფლებას მოუწოდებს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები დანიშნოს. პარტიის ლიდერის შალვა ნათელაშვილის თქმით, მეორე ტურის შედეგებს არანაირი მნიშვნელობა აღარ აქვს, რადგან რეჟიმმა ჩამოშლა უკვე დაიწყო. ნათელაშვილის განცხადებით, ამ მომრჩეველმა ხმა არა ვინმეს სასარგებლოდ, არამედ ქართული ოცნების წინააღმდეგ მისცა. მეთოდი მსოფლმუნო ფუნქციებით ახლა თუ მოვიდოდა იქ პოლიტიკური გვერდიდან რას უკვე ნახეთ. არავით არის მეორე ტური, მესამე ტური და მეოთხე ტური, თქვენ არ გადაგარჩენთ. თქვენი ჩამოშლა დაწყებულია. არჩევანის თავისუფლება ეს ისეთი საკაცობრიო მონოპოლია, რომელიც მსოფლიო მოიპოვა დიდი ბრძოლის ფასად. ამიტომ მე ვერავის ვერ დავავალებ და ვერავის ვეცორაფერს ვერ აუგზავნებ. ერთი რამ ვიცი, რომ ჩემს ამომრჩეველს ივანიშვილის ატანა არა აქვს და მისი კანდიდატების. მოსამართლეები, რომელთაც კოლეგიის ან პალატის შეცვლა სურთ და პირები, რომლებსაც მოსამართლეობა სურთ. მოსამართლეობის მსურველ კანდიდატებთან იუსტიციის უმაღლეს საბჭოში გასაუბრების პროცესი გრძელდება. დღეს 7 კანდიდატს მოусმინეს, მათ შორის რეზონანსული საქმეების მოსამართლეებს და ასევე მოქმედ პროკურორს. გახმაურებულ საქმეებზე კითხეს მოსამართლე გიორგი არევაძეს, რომელმაც რეზონანსულ საქმეებს შორის განიხილა სანდრო გირგვლიანის საქმეზე გასამართლებული პირების შეწყალების საქმე და ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის გამამტყუნებელი განაჩენი გამოუტანა. ასევე გასაუბრება ჩატარდა დემირელის კოლეჯის ყოფილი მენეჯერის მუსტაფა ემრე ჩაბუკის საქმის გამხილვალ მოსამართლეებთანაც ნიკოლოზ მარგალაშვილთან და ხატია არდაზაშვილთან. კონკურსში კიდევ ერთხელ მონაწილეობს მოქმედი პროკურორი რეზო ნადოი, რომელიც წარსულში მოსამართლე იყო, ხოლო შემდეგ გახმაურებული საქმეების პროკურორი. ჰარის დაბინძურებისთვის დედაქალაქში შესაძლოა სანქციები გამკაცრდეს. თბილისის მერის მიერ მომზადებული შესაბამისი კანონპროექტი პარლამენტს განსახილველად უახლოეს მომავალში გადაეგზავნება. ცვლილებების მიხედვით სამშენებლო კომპანიებს ახალი რეგულაციების დაკმაყოფილება მოუწევთ, რომლის მიზანიც მტვერებადი მასალიდან წარმოქმნილი მყარი ნაწილაკების ჰაერში მოხვედრის თავიდან აცილება. საკანონმდებლო პაკეტი სანქციების მოქმედებას ისეთი მიმართულებით ითვალისწინებს, როგორიცაა მშენებლობის პროცესში ამტვერებისგან დამცავი ბადეების თავსებლობა, ამტვერებადი მასალის სველი მეთოდის გარეშე დამუშავება, გადაუხურავი ავტოსატრანსპორტო საშუალებით მისი გადაზიდვა და გადაუხურავ სივრცეში განთავსება. ფლოტის სანქციების რაოდენობა პირველ შემთხვევაში სავარაუდოდ 100-დან 200 ლარამდე იქნება. მიმდინარე მასშტაბური მშენებლობები, სამშენებლო მოედნების, ამტვერებადი მასალების, ავტოსატრანსპორტო საშუალებებით გადაზიდვის, განთავსების, დამუშავებისა და რეალიზაციისთვის სპეციფიკური რეგულაციების არ არსებობა. ეს არის დღეს სერიოზული პრობლემა. ეს პაკეტი უკვე მომზადებულია. ჩვენ უახლოეს მომავალში გადავცემთ ამას პარლამენტს და დარწმუნებული ვარ, რომ პარლამენტის მხრიდან იქნება მაქსიმალური მხარდაჭერა. არის დაახლოებით ისეთი ოდენობის სანქციები, რაც განსაზღვრულია გარემოს დაცვის სფეროში სხვა სამართალდარღვევებისთვის საუბარია 100-200 განმეორებითო შემთხვევაში მომატებული რაოდენობით ასე შემდეგ, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება მაინც საქართველოს პარლამენტმა უნდა მიიღოს. სამგორიდან ლილოს მიმართულებით მეტროს პროექტისთვის დედაქალაქის მერიაში სატენდერო დოკუმენტაცია მზადდება. კახა კვალძემ საზოგადოებას პროექტის ტექნიკური დეტალები დღეს მთავრობის სხდომაზე გააცნო. ტენდერში მონაწილეობის შესაძლებლობა მერის განმარტებით საერთაშორისო გამოცდილების მქონე კომპანიებს ექნებათ. პროექტის განხორციელებას კი დაახლოებით 2-3 წელი დასჭირდება. ახალი დამოუკიდებელი მიწის ზედახაზის მშენებლობასთან ერთად პროექტი კიდევ 7 მეტროსადგურის მოწყობას ითვალისწინებს. მერის თქმით, დღის განმავლობაში აღნიშნულ ხაზზე ელექტროტრანსპორტის 6 მოძრავი შემადგენლობა ივლის მოცდის, როგი პირველ ეტაპზე დაახლოებით 10 წუთი იქნება. ამასთან, როგორც დედაქალაქის მიერ აღნიშნა, ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა ჩატარდა თბილისი რუსთავის დამაკავშირებელი მიწისზედა მეტროს მშენებლობასთან დაკავშირებითაც. დაახლოებით 150,000 მგზავრი შეძლებს ყოველდღიურად გადაადგილებას ახალი პროექტით. გარდა ამისა, შეამცირებს ამავე მიმართულებით მოძრავი კერძო სატრანსპორტო საშუალების გადაადგილების მაჩვენებელს, ასევე ვიწყებთ მუშაობას, გვინდა განვახორციელოთ ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა, ასევე მეტროს მიმართულებით, ოღონდ თბილისი რუსთავი დავაკავშიროთ ერთმანეთს.
თბილისის ზოოპარკში სპილო გრანტს ურთულესი ოპერაცია ჩაუტარდა. დაზიანებული ეშვი უკვე ამოღებული, ახლა ჭრილობის გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობს. ოპერაციისთვის თბილისში სამხრეთ აფრიკიდან ცნობილი ვეტექიმი გერჰარდ სტინგამპი და ანესთეზიოლოგი ადრიან ტორდიფი ჩამოვიდნენ. სპილო გრანტი 23 წლისაა საქართველოში რამდენიმე წლის წინ ერევნის ზოოპარკიდან ჩამოიყვანეს მას. ორი ეშვი ჰქონდა დაზიანებული. პირველი ოპერაცია, რომელიც 11 საათს გაგრძელდა, ბრიტანელმა ექიმებმა 2014 წელს წარმატებით ჩაატარეს და გრანტს ერთი დაზიანებული ეშვი ამოუღეს. თბილისში იმყოფება BBC-ს გადამღები ჯგუფიც. BBC ახალ სერიალში დიდი ცხოველების ოპერაციები გრანდის ისტორიას ერთ სრულ ეპიზოდს დაუთმობს. პირველიდან 5 ნოემბრის ჩათვლით სახვიდი ხელოვნების მუზეუმი მოდის კვირეულს Mercedes-Benz Fashion Week-ს უმასპინძლებს. აღნიშნულ საკითხზე ორგანიზატორებმა გამართულ პრესკონფერენციაზე ისაუბრეს და მედიას კვირეულის დეტალები გააცნეს. მოდის კვირეულის მერვე სეზონზე ორი ახალი პროექტი Binex და Art Georgia ჩატარდება. კვირეულის ფარგლებში 40-მდე დიზაინის ჩვენება მოეწყობა და მასტერ-კლასები გაიმართება. კვირეულის მთავარი სტუმარი ლეგენდარული იაპონელი არტისტი და დიზაინერი ჰიროში ფუჯივარა იქნება. ველოდები ძალიან ბევრ საინტერესო სტუმარს, ძალიან ბევრ საინტერესო ჟურნალისტს, ბევრ საინტერესო ბაერს, ამიტომ უკვე სეზონის დამთავრების შემდეგ გვეცოდინება შედეგები, იმიტომ რომ რეალურად პროექტი იწყება დასრულების შემდეგ. ჩამოყობს ცნობილი გავლენიანი საერთაშორისო შემსყიდველები, წელს გვეყოლებიან ისეთი ქვეყნებიდან, ქალაქებიდან, როგორიც ლონდონი, ნიუ-იორკი, მოსკოვი, ქუვეითი და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი ქართულ დიზაინერებს და მათი პროდუქციის სოფლიო მასშტაბით პოპულარიზაციას შეუწყობს ხელს. მოამბე ამი დასრულებულია, მაგრამ მშვიდობებით, თქვენ კი დღის სიახლეებს გაეცანით 1 TV-ზე. მე ოთარ გიორგაძე ვარ, ეს ახალი კვირაა პირველ არხზე. ხანდახან შეკითხვა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე პასუხი. შეიძლება ვერ ვთანხმდებოდე ძალიან ბევრ საკითხზე. დროა რომ ეს სიტყვას ჩემი მხრიდან ხმამაღლა. ხანდახან შეკითხვა ჩიხია, რომელსაც პასუხამდე ვერ მივყავართ. და როცა სტრატეგია არ გაქვს, ბუნებრივია, თულდება ნებისმიერ